გააგრძელოს თითქოს არაფერი მომხდარა და 5 ივლისი არც ყოფილა, თუმცა მედია ამის საშუალებას არ აძლევს დღეს ოცნებამ. დაცვის განსაკუთრებული ზომებით კიდევ ერთი ღონისძიება ჩაატარა ამჯერად კახაკალაძე თბილისის მერობის კანდიდატად წარადგინეს. ჟურნალისტები აქაც ელოდნენ ოცნების წარმომადგენლებს პლაკატებით და კითხვით. როდის აიღებს მართველი გუნდი და ირაკლი ღარიბაშვილი პასუხისგებლობას მომხდარზე? აი, ასეთი იყო გიაბოლსკის რეაქცია ჟურნალისტების კითხვებზე. შეგვიძლია ვნახოთ მისი რეაქცია. ლაივში არ ხართ ფეისბუქზე? მორალური უფლება. ოლეგებს ეცოლაშქარავის ფოტო წაართვა და ხია კიდევაც. აი, ამ ფონზე ჩაიარა კახაკალაძის პრეზენტაცია ქართული ოცნება. ჩემი არ არის ეს ბიჭი. ეს ბიჭი არ არის ჩემი. ეს ბიჭი ჩემია. ჩემია. ქვედახაც ქედერთან მოცეკვავე ხალხი. ქვენგან ვინმე მივიდა მის დაკრძალვაზე, ხელს ნუმკრავთ, არ მივდივარ, ხელს ნუმკრავთ. ხელს ნუმკრავთ. მოკლედ, ასე ამ ფონზე ჩაიარა კახაკალაძის პრეზენტაცია, ის უკვე წარადგინეს თბილისის მერად. კალაძემ თქვა, რომ ის გმობს ძალადობას, თუმცა მისთვის მიუღებელია ის ფსიქოლოგიური და მორალური ტერორიც, რასაც მედია ახორციელებს. უკვე კარგად ვიცით, რომ ყოველი მაგრამ, რომელიც ძალადობის დაგმობის შემდეგ ითქმება, ნიშნავს ძალიან ცუდ რამეს და ოცნება განაგრძობს ამ ტონით საუბარს მედიასთან. როდის დასჯის ხელისუფლება დამნაშავეებს? ეს არის კითხვა, რომელსაც პასუხი ჯერჯერობით არ არსებობს. ღარიბაშვილი არ ჩქარობს მოძალადების დასჯას, ვინაიდან ის ისევ მათი მეძია და სავარაუდოდ საარჩევნოდ ქართული ოცნება სწორედ იმ ძალებს დაეყრდნობა, რომლებმაც 5 ივლისს თბილისის ცენტრში ჟურნალისტების ცემეს. მოკლედ, პოლიტიკურ პროცესებზე ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში. ვისაუბრებთ იმაზე, როგორ გამოძრება ამ სიტუაციიდან ქართული ოცნება, როცა 5 ივლისის ძალადობა და მის მიერ საერთაშორისო შეთანხმებების, პირობების, პარტნიორებთან ხელმოწერილი დოკუმენტების დარღვევა სერიოზული პრობლემაა და ამისთვის მას დასავლეთი სერიოზულად აკრიტიკებს. ვისაუბრებთ ოპოზიციაზეც, რომელიც ამ ბოლო პერიოდში პრაქტიკულად ჩაიკარგა განვითარებული მოვლენების ფონზე. გადაცემის ბოლოს კი COVID პანდემია, რომელიც ახალ პიკს აღწევს და ვაქცინაციის ძალიან დაბალი ტემპების ფონზე სერიოზული საფრთხეები გვემუქრება. ჩვენ გვეყოლება სხვადასხვა სტუმრები. გადაცემას ვიწყებ თამარ ჩერგოლეიშვილთან საუბრით. ტაბულას დამფუძნებელი არის ჩვენი პირველი სტუმარი. თამარ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. რამდენჯერმე გაგვივარდი კადრში, სანამ ოფიციალურად წარგადგენდი, მაგრამ არა უშავს. როგორ აფასებ, მოდი პირველ რიგში კითხავ, ოცნების აი ასეთ ქმედებებს? ისინი გაურბიან ჟურნალისტებს, ბოლომდე ვერც გაურბიან. პრინციპში მედია რაღაცა პარტიზანულ ტაქტიკაზეა გადასული, მათ ხვდება ყველგან და უსვამს ერთი და იგივე კითხვას დაჟინებით. როდის იღებ პასუხისგებლობას, როდის გადადგები? ღარიბაშვილს არ მოწონს ეს კითხვა და გარბის ხოლმე. აი, ამ რეჟიმში როგორ ფიქრობ, როდემდე შეიძლება გაგრძელდეს ცხოვრება, პოლიტიკური ცხოვრება? არ ვიცი მე როდემდე შეიძლება გაგრძელდეს, ან ეს რეჟიმი როდემდე გაგრძელდება. ერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ ზუსტად იმას საკეთებენ, რაც ასეთ სახელმძღვანელოებში ავტორიტარულ ქვეყნებს ახასიათებს, ეს ფსიქოლოგიურ ძალადობაზე რომ საუბრობენ. რაზეა საუბარი? ხო, სიტყვაზე. სიტყვა ძალადობა გონიათ, სიტყვას უთანაბრებენ ძალადობას და ამას უპირისპირებენ ძალადობას და იმიტომ რომ შენ სიტყვა თქვი, ამისთი ამართლებენ ძალადობას რეალურად. ეს არის აი კლასიკური ავტორიტარული ქვეყნების
აი პირდაპირ ავტორიტარი ლიდერების და ავტორიტარების მახასიათებელი. ანუ სიტყვას აცხადებენ რაღაც ფსიქოლოგიურ ძალადობაზე საუბრობენ. მე ადრე მახსოვს რამდენიმე დღის წინ, როდესაც აი ეს პოსტივისა და დანარჩენ მედიას შორისაც იყო ეს საუბრები, რომ თურმე ესენი ფსიქოლოგიურად ძალადობენ პოსტივიზე, როდესაც მათ ნამოქმედარს, მათ ნამუშევარს აფასებენ. ეს არის ზუსტად, ანუ ნუ შემაფასებ თორე ქვებს გესვრი, მოგიქცე ვორკებს, აი ჩემი ორგანული ნაწილი რაც არის, ქვებს გესვრი. და თუ გინდა რომ ხები არ გესროლა, მაშინ გაჩუმდი. ჩემზე ფსიქოლოგიურად ნუ ძალადობ. თუმცა ხუთი ისეთი ზღვარი გადაილახა. ანუ ქურთთან ჩახუტებას რო აშუქებს, მედია ეს არის ფსიქოლოგიური ძალადობა. თუ კალაძის თქვათ, ჩავარდნილ პროექტებს თუ აშუქ რო აშუქებს, თუ რო დასცინის ლაგუნა გავსებულ ლაგუნა ვერეზე 4 წლის წინ. ხო, არა, ეს არ გინდა. თუ ბულინგად მიაჩნიათ ხელისუფლების კრიტიკას სიტყვა დღეს კალაძემაც ახსენა ბულინგი. პრიმიტივები არიან, ანუ ჩვენ ნინო წუხვართ ძალიან თქვათ დასავლეთის თქვათ ესეთ დამოკიდებულებაზე ხო მეტი სიმკაცრე გვინდა მათგან, მაგრამ რეალურად იმ დასავლეთს და დასავლეთის ლიდერებს, ანუ ეს არის უმრავლესობის, საზოგადოების უმრავლესობის არჩეული ხელისუფლება, ხო? ესე მოიაზრება. და აქ თაი ამ ტყიურებთან, ველურებთან ურთიერთობა, რომელიც გეტყვის, რომ იცი რა არის, მე ჟურნალისტი, იმიტომ ვასროლინე ქვა და იმიტომ ჩაქოლე ჟურნალისტები, რომ ისინი ისეთ სიტყვებს ამბობენ, რომელიც მე არ მსიამოვნებს. ეხლა, როცა ამ გარემოცვასთან აქვს ურთიერთობა, ხო? კიდე ამერიკის ელჩი იყოს, კიდე ევროკავშირის წარმომადგენელი იყოს, ხო? ფიქრობს, რომ ისინი ველურები არიან, ეხლა ამას თუ ისჩევენ. ჩაულებრივად და მოდი აი რაღაცნაირად ეგება სიმშვიდე იყოს და არ არის ეს განწყობა არის დასავლელ პარტნიორებში თანდათანობით გამჯდარი რომ ოცნება უმტკიცებს მათ რომ ნუ ეს ხალხი ასეთია 95% ეს ხო და 95% ველური ძალიან ხშირად ჩნდება სხვათა შორის ოცნების ხარდამჭერების რაღაცა message box-ში რომ აი 95% ვართ ჩვენ ხანამობე რომ აი მართმადიდებელი ჰეტეროსექსუალები ვართ 95% და ჩვენს არის და კი ბატონო და დასავლელ ელჩები ამბობენ რომ ახლა თქვენ ეს თუ თქვენი არჩევანია ჩვენ სხვა რამეს როგორ მოგახვევთ თავზე გიღებთ ისეთებს როგორც ხართ ფალსიფიკაცია ეგ არ არის ერთი ფალსიფიკაცია რასაც ვიღებთ იმიტომ რომ 95% ქართველების ესეთი არ არის 95%-მა ქართველების აირჩია ვარდების რევოლუციით მოსული ხელისუფლების ფალავანი ხო მიშა სააკაშვილი და ის ფალავანი ეთნიკურობის გრაფა ქონდა ცოტა ხნის წინ იმიდან პასპორტიდან ამოღებული ნახევარი საქართველო იმაზე წევლი და ჯიში და ჯილაკი დაგვართვა მაგრამ 16%-ით მოვიდა ხო ეს ხალხი ამის ავანგარდში იდგა თავისუფლების ინსტიტუტი მაშინ იაღოვლობის და იმის რაღაც რელიგიური უმცირესობების გამო დემონიზებული ხო ეს არ არის ქართული ხალხი ქართულ ხალხს სჭირდება იდეა რომლის გარშემოც გარდა სწორედ ამიტომ ძალიან მაწუხებს ხოლმე მე როდესაც ჩვენ სიცხადეს არ ვიჩენთ ხოლმე შირად აი თქვათ იგივე ფასეულობების კუთხით იმიტომ რომ იგივე დასავლეთშიც ანუ იმათვის რომ გასაგები იყოს შენ რა გინდა ეს ცუდია და ამიტომ ეს უნდა წავიდეს და მე მოვიდე ეს საკმარისი არ არის ეს ბრძოლა რაღაცის შესახებ უნდა იყოს და ეს რაღაცა რა არის რომ ეს რაღაცა არის აქ ადამიანების თავისუფლება სიცოცხლისკენ სიცოცხლის უფლება და ბედნიერებისკენ სწრაფის უფლება ეს ძალიან გასაგები უნდა იყოს ჩვენ მხარეს იდეის განშემო ძალიან მნიშვნელოვანია რაღაც უცნაურ სიტუაციაში ვართ აი როგორ გითხრა იმდენი წითელი ხაზი გადალახა უკვე ოცნებამ 5 ივლისს კიდე ახალი წითელი ხაზი გადალახა ხო რომ ფიქრობ აი ამის იქით რაღა უნდა იყოს და ну დასავლეთიც აღშფოთებული კი არა გადაღშფოთებულია და სანქციებზე ის შემთხვევა გადარეულია მაგრამ აი რაღაცნაირად ისეთი განცდა რჩება რომ აი გასდით თითქოს და იგივე დარგვიეს ხო შალმიშელის დოკუმენტი შალმიშელიც ჩამოვიდა და თქვა რომ დარღვეულია ეს დოკუმენტი მთავარი პუნქტი არის დარღვეული სასამართლოს შესრულებული იმიტომ რომ ის მაინც სახეს უნარჩუნებს რაღაც მაინც ახის რომ დაიწყო თორმე მაშინ მისი წარმატება ხო? და მას თავისი პრობლემა აქვს, ჩვენ ვიცით ახლა ევროკავშირი როგორი სტრუქტურა, ევროპარლამენტი, ევროკომისია, ევროკავშირის საბჭო. ევროკავშირი ვიცით, მაგრამ ესეთიც არ არის, რაც ახლა საქართველოში დაემართათ. ხო, და ანუ იქ ისინი პოლიტიკოსები არიან, თავისი დაპირისპირებები აქვს, თავისი პროექტები აქვს, თავისი წარმატებები და არ უნდათ ჩავარდნილი პროექტები, ხო? თუ ჩავარდა ეს დოკუმენტი, იქნება მისი პირადი პასუხისგებლობა. მისი პერსონალური პროექტია, მან გადაწყვიტა ინიციატივის აღება, მან დაუთმო ორ კვირაში უნდა დასრულდეს ეს პროცესი, იმიტომ რომ ეჩქარებოდა ამაში, მან არ მოусმინა მათ შორის იმ ლიდერებს, რომლებიც რეალობასთან ახლოს იყვნენ, გადაწყვიტეს ხელების გრეხვით ლამის. მას არ უნდა რომ ეს პროცესი ჩავარდეს, რომ ეს არის წარუმატებლობა, მისი წარუმატებლობა. მაგრამ შეიძლება ჩვეულებრივად გააგრძელოს ურთიერთობა, მაგალითად ღარიბაშვილის ხელისუფლებასთან, ევროპამ, ევროკავშირმა, წავიდნენ, წამოვიდნენ და
დელეგაციები, ჩამოართვან ხელი და ასე შემდეგ. ანუ ესე დედაში ვცხოვრობთ, რომ ყველაზე შეუძლებელი არის ხოლმე შესაძლებელი ხეთ. ჩემთვის აბსოლუტურად, ანუ ჩვენ ხო ნახეთ, რა წერილი გამოაქვეყნეს ევროკავშირის ელჩებმა, საქართველოსი ვაკრეტერბულმა ელჩებმა, თქვათ აი 5 ივლისის და ევროპის დროშის დაცვის და ამის პასუხი. მე ესეთი რამე საერთოდ არ მინახავს, ანუ მე თვითონ არ მიჯეროდა, რომ უკითხულობდი აი რაღაცნაირად გაკვირვებისგან, ესე რამდენჯერმე შევძახე კიდეც, რომ ვოუ, მეთქე ეს რა წერილი. აი ამას რო წერ. და მე რო ჩამოდის მაღალჩინოსანი ამავე ორგანიზაციის და რაღაცით მაინც კმაყოფილებას გამოთქვამს, რომ ყველა მხარე პასუხისგებლიანად თუ პასუხისგებლობას გრძნობს დოკუმენტის შესრულებაზე. ეს ხო ანუ სრული ანუ ცოტა ორი და არ ჯდება ეს ერთმანეთში და რა ხდება მინდა შენი აზრი კითხო. არაფერი არ ხდება საერთოდ. უბრალოდ რა ვიცი ეს გადაწყვეტა რომ წარუმატებლობად არ შეფასდეს ის რაც თავად ეროვნულ შეთანხმებას. მაგრამ ამ ყველაფერს ხო რაღაც რესურსი აქვს რაღაც დრომდე. რა საკვირველი აქვს და აუცილებლად მივალთ იმ წერტილამდე ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ეს წერტილები რა შეიძლება იყოს ნანახი გვაქვს ხო? ანუ რო გადახედოთ ევროკავშირის ვქოთ ინიციატივებს მაიდანის კრიზისის გარეჟრაშზე, ხო? დიდად კი არ განსხვავდება, ანუ თქვენ თუ ნახავთ იქ ცნობილი ისიც არის, ჩანაწერიც არის, არ მინდა ხემის გახსენება, იმიტომ რომ რუსების მოპარული ჩანაწერია, მაგრამ ფაქტია, რომ იმათაც შეცდომები, იქაც შეცდომები დაუშვეს, ხო? მაიდანშიც, იქაც უკრაინაშიც შეცდომები დაუშვეს, ამის გაქცეული იყო უკვე იანუკოვიჩი და დროებითი მთავრობაში უქნათო, მეფს ეუბნებოდნენ, რა ქვია, უკრაინელებს ეუბნებოდნენ, ხო? ეს უკვე ნანახი გვაქვს ჩვენი ამოცანა არის ხა. ერთია ევროპელები რასაკეთებენ და მე მას სულ ვიმეორებ, რომ ევროპელებს როგორი დამოკიდებულება არ უნდა ქონდეს, ამერიკელებს როგორი დამოკიდებულებაც არ უნდა ქონდეს. ისინი შენ ზურგის ქარს მოგცემენ რაღაც სიტუაციებში, ყველა ვარიანტში და გაძლევენ კიდეც, ანუ ეს შარლ მიშელის ეს ჩამოსვლაც და წასვლაც მიუხედავად იმისა, რომ ჩემთვის სრულიად რაღაც არაადეკვატური შთაბეჭდილება დატოვა იმ დღემ, თავიდან ბოლომდე არაადეკვატური იყო. კი არა, მე ვხუმრობდი მანამდე, რომ ეხა ეს თუ ღარიბაშვილის გვერდზე დადგება ამ წერილის მერე, მეთქი, მაგორ შორის ღარიბაშვილისკენ გადავალთქო და მინდა გითხრა, რომ გუშინ რომ უყურებდი, ფიქრობდი, რომ ხო აი ამ შორის შეიძლება ღარიბაშვილისკენ მიყო, იმიტომ რომ არ შეიძლება ესე რა, რაღაცა, ანუ აქ არ არის საუბარი პარტიებზე, მე მესმის ყველა დასავლელი ბიუროკრატის იქნება თუ პოლიტიკოსის, რომელიც უყურებს საქართველოსი სიტუაციას და აი არაფერი არ მოსწონს, იმიტომ რომ ეს არ არის იდეის შესახებ ბრძოლა, არ ეთყობა ამას არაფერი იდეის შესახებ ბრძოლას, საბრძოლოდ ხო, ეხლა როდესაც ქალაქს გირბევენ და ორი პარტია იღებს მარტო პასუხისმგებლობას, რომ გამოვიდეს და უმცირესობები დაიცვას, ეს არ არის ხო კარგი სიტუაცია და ადეკვატურია პოლიტიკური სპექტრი ზოგადად ამ ვითარებაში. მე არ ვთვლი, როცა მედია იბრძვის. მე არ ვთვლი, რომ პოლიტიკური სპექტრი ადეკვატურია, უბრალოდ მე არ ვთვლი, მედიას თავისი როლი აქვს. მედიას თავისი როლი აქვს და თავისი ბრძოლა, პოლიტიკოსებს თავისი როლი აქვს და თავისი ბრძოლა. მედიასთან მიმართებით, მე არ გულისხმობ ამას, მაგრამ ზოგადად ხარ, რამდენჯერ უნდა წემონ პარლამენტში, რომ გამოვიდნენ იმ პარლამენტიდან, რომ მიხდნენ. ანუ უნდა გამოვიდნენ პარლამენტიდან. მე ვიძახი, რომ ეს არის ბერკეტი, ხო, ყოველ შემთხვევაში ის მაინც ქნან, რომ კრიზისი შექმნიან. კრიზისი შექმნიან, არ ისევ დაუცარიელდება პარლამენტი. ის არ არის სულ ერთი გამოვლენა შეულენ ესენი პარლამენტში. მოდი ესე ვთქვით, რომ ვინც ამხე შეთანხმებას წარმატებად ასახებდა, იმისთვის არ არის სულ ერთი. ხო? ანუ დასავლეთის ხო არ არის სულ ერთი ეს შეთანხმება შესრულდება თუ არ შეიძლება არ იყოს სულ ერთი. და ეს დააზიანებს ოცნებას რამენაირად სერიოზულად? მე ვთვლი რომ რა ადეკვატური ნებისა, ანუ ოცნებას დააზიანებს კი არა, ადამიანებს, ანუ ამომრჩეველს თვლის გასაგები იქნება რასაკეთებ. ეხლა მე მაგალითად ვერ ხვდები საპროტესტო ელექტორატი რას იგებს იქიდან რაც პარლამენტში ხდება, ხო? ანუ პარლამენტი რაღაცაირი ადგილია, მე მესმის აბსოლუტურად, რომ ეხლა იქ რაღაცა ძალიან ძნელია 5 ივლისის შემდეგ მას რაღაცა გომელაურს კითხვები დაუსვა. ეს აბსოლუტურად მესმის. მაგრამ თუ პარლამენტში მიყავს, ან კითხვებს უსვა. მაშინ პარლამენტში მაგიტომ მიყავს. და აქეთ უბრალოდ არ ხვდები იმ პარლამენტში, იმიტომ რომ ის ჭიდაობა მაგალითად რაც გამართა იქ, ხო? არ არის ეს არც ძალის გამოხატულება არ არის. ეს უფრო სასოწარკვეთილების და უძალობის გამოხატულებაა. ოპოზიციას არ გაუმართავს ჭიდაობა, ოპოზიციამ უბრალოდ საკუთარი პოზიცია გამოხატა. ნიშნავს რა, ხო, ეს ხო აქამდე მიდის ყველაფერი და ამაში მე ყველა იზილება რა და ცოტა ეს არის რესპექტაბელურობის შენარჩუნება ძალიან მნიშვნელოვანია ამ ბრძოლაში. ამორჩევლის პატივისცემის შენარჩუნება არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვერ ვხედავ, რომ ოპოზიცია ამ შემთხვევაში პარლამენტში დარჩენით ადეკვატურად იქცეოდეს. მე იმას არ ვამბობ, რომ დაგიჯონ მანდატი და გამოიწნე პარლამენტში იყო, როცა გომელაური მივიდა და ოპოზიცია თქვათ ლექსოს სურათებით დადგა. მე მიკერძოებული ვარ ახლა ჩემი. ცოცხალი კედელი აღიმართა მერე ოცნების და იქ ქალებს ეჭიდავდნენ მერე.
მე მიკერძოებული ვარ. მე მიკერძოებული ვარ და მე არ მომწონს ზოგადად აი სცენა რაც ნახე იქ არ მომეწონა და ზოგადად არ თვლი რომ არ თვლიდი რომ იმ მომენტში ოპოზიციონერებს ლეგიტიმაცია უნდა გაიგო. მე არ მომეწონა ის რაც მოხდა ის ჭიდაობა მე არ მომეწონა. მე რასაკვირველია სრული პასუხისგებლობა ამ ყველაფერზე აქ ოცნებას. მაგრამ ეს ყველაფერი ხო ვიცით რომ ესე ხდება. ხო ვიცით რომ ეს სცენა იქნება. ხო ვიცით რომ სამი დღით ადრე იგივე მოხდა ჭიდაობა იყო კაცებს შორის ცემატყება ისე ეს გამოვიდნენ რათა გაოფლიანებ ულები არ არის არ აღძრავს ეს არანაირ ნდობას ამორჩეულში რომ ამ ხალხმა იცის რა საკეთებს. ანუ შენ მე რომ გამოვიდე შენთან ერთად ვიბრძოლო, შენთან ერთად ვიყო ხო? რაღაცა თანმიმდევრულობას უნდა ხედავდე, უნდა მესმოდეს რა საკეთებს, უნდა ვიცოდე რაში მოყვები. და რა არ ვიცი ვერ ხვდები რაში. ამას გარდა კიდე როგორ რაღაც არის იგივე დასავლეთისთვისაც. ანუ 2003 წელი რომ ახსენდება, ძალიან მე თვითონ ამერიკულ ორგანიზაციაში ვიყავ 90-იან წლებში და ეხლა ეს ყველაფერი ეს მოძრაობა რაც 2003 წელს გაჩნდა, 90-იანებიდან დაიწყო გაძლიერება იმან, ხო? და რეალურად მხარდაჭერა ამ ხალხს ეცეთ რატო ქონდა. მიუხედავად იმისა, რომ შევარდნაძის მთავრობას მილიონებს აძლევდა ამერიკელები რა. მხარდაჭერა ამ ხალხს ეცეთ რატო ქონდა, იმიტომ რომ პროგრესს განასახიერებდა, პროგრესულ იდეას განასახიერებდა, რაღაცა უკეთეს განასახიერებდა ვიდრე შევარდნაძე. ყოდა პროგრესის პროგრესული იდეების მატარებელი. მიმზი დველები ის ხარდაჭერა რატომ არ აქვს დღევანდელ ოპოზიციას ამას ამბობ. ბუნებრივია და აი აქ პრობლემა რაშია, იცით ზუსტად რომ თქვა ამ შემთხვევაში აი დასავლეთს რას საყვედურო 5 ივლისი არ იყო პარტიების შესახებ. 5 ივლისი იყო იმ ფასეულობების შესახებ, რაზეც ევროკავშირი დგას, რაზეც ევროპა დგას. და როცა ფასეულობებს ეხებიან, როცა იმ ფასეულობებს ეხებიან, შენ მოგეთხოვება უბრალოდ რომ ეს ფასეულობები უფრო მკაცრად დაიცვა, ვიდრე შარმშელის ტონალობა იყო. აი მაგრამ როგორ ძალიან მწვავე იყო სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება და იქ სანქციებიც იყო ნახსენები უკვე ბრიფინგზე მანამდე უფრო სწორად ჯერ იყო ბრიფინგი და მერე განცხადება მოკლედ მწვავე პოზიცია გამოხატა ხო სახელმწიფო დეპარტამენტს სულ მცირე არ უნდა დაუდგე სულ მცირე არ უნდა შეხვდე სულ მცირე უნდა დაისაჯოს ამის გამო როგორ საუბარია იგივე ევროკავშირის მაკროფინანსურ დახმარებაზე რომელიც მიბმულია სასამართლო რეფორმაზე შეიძლება ვერ მივიღოთ მაკროფინანსური დახმარება ცალკე აქვს უამრავი ბერკეტი ევროკავშირს რომ შეეძლოს თქმა ძალიან გასაგებად და მათ შორის ძალიან ბევრად უფრო მკაფიო განცხადებების გაკეთება არაფერი ევროკავშირის განცხადებები ადგილზე გალვანიზაციას უკეთებს ხო ხალხს კონკრეტულად იმედს აძლევს როდესაც ევროკავშირი ვთქვა 5 ივლისი მოხდა ხო სექსუალური იდენტობის გამო ხალხი ჩაქოლეს დროშა დაწვა ადამიანები ქუჩაში და მეერეც გაგრძელდა ამ ადამიანებზე ძალადობა ხო და ამ ყველაფერს ჟურნალისტი შეეწირა. ანუ ეს არ იყო რაღაცა პარტიული თემა, ეს არ იყო ძალაუფლებასთან დაკავშირებული თემა, ეს ღირებულებებთან დაკავშირებული თემა იყო. და არ აგრძელებ, როდესაც ესეთ მნიშვნელოვან ღირებულებას ეხებიან business as usual, რაც არის, ვითომ არაფერი მომხდარა, ესე გვერდზე არ უდგები, სულ მცირე. მე არ ვიცი რა უნდა გააკეთონ, რა უნდა გააკეთონ, თვითონ უკეთიციან ნამდვილად, მაგრამ რა არ უნდა გააკეთონ, ის ნამდვილად ვიცი. და აი ეს არ იყო სწორი რა როგორც თავის დროზე 2013 წლის პოგრომის ორგანიზატორთან კელი დეგნანის სტუმრობა და პიიტეტვის რაღაც ყოველ შემთხვევაში მაგას გამოხატავდა ფოტოს დადება ამერიკის საელჩო საიტზე არ იყო სწორი საქციელი და ცუდი სიგნალი იყო იმ ხალხისთვის ვინ ჩვენ არ ღირებულებისთვის ხომ არა იქნება ასე უყურებს საელჩო რომ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა არის ასეთი იაკობის მრევლი. ხოდა ეს არის სწორი ანალიზია. და განსხვავებით აი ამ ველურების რიტორიკისგან, რომლებიც ამობენ რომ აი დასავლეთი ჩვენ რაღაცა ეს გვახოს თავზე, სინამდვილეში ასე არ არის. დასავლეთი ცდილობს რომ გაიგოს შენ რა გინდა და პატივისცეს იმას, რაც შენ სინამდვილეში გინდა და ცოტა ამ ბოლო დროს ჩვენ მიხატებით ისე როგორც აი მეუფე იაკობის თავგანწმენდელი მრევლი და აი ეს ხალხი უყურებს და თუ ეს არის შენთვის ძვირფასი, მეც მივალ და ჩამოვარდნენ ხოლმე მეუფე იაკობის პრობლემა. ჩერჩილსა კარგად ნათქვამი, ჩემთვის ძვირფასზე არ არის მათი ფასეულობების მტერზეა საუბარი. ჩემზე არ არის საუბარი, ამერიკული ფასეულობების მტერზეა საუბარი. მე არაფერს შუაში არ ვარ, მე ამ ქვეყანაში მე უნდა ვაკეთო საქმე, ეგ ვიცი და მე ვიბრძოლებ იმ ღირებულებებისთვის, რაც აქ არის. მასზეა საუბარი და იმაზე მათი ღირებულებების მტერი ვინ არის და როდესაც შენ მასთან პიტეტით მიდიხარ, ვის აძლიერებ ამ დროს, ხო? ეს ხო გეოპოლიტიკური შინარსია ამ ყველაფერს, ხო? ხო არა აქ. ანუ ვინმე მართლა ხო არ ჯერა რომ ჩეს ჩდავდე გიგას, შენ ხარ კაცო, შენთან ეთ 90-99 წელია და საერთოდ ხმა არ აქვთ ჰომოსექსუალებს ამოღებული ამ ქვეყანაში. ანუ როგორც თემი არ არსებობს, ანუ ზოგადად როგორ არ არსებობენ, მაგრამ ჩვენ არის და მაინცებდოდა. ამ დროს აი ეს პრორუსული ძალები, ასლანთან დაკავშირებული ძალები ამ თემაზე საუბრობენ, ხო? როცა ეს არის თემა და შენ ამას აკეთებ და ეს კაცი არის ამის პოგრომის ორგანიზატორი, ძალიან ცუდ განცდას, ცუდ გემოს უტოვებ პირში იმ ადამიანებს, რომელთანაც შენ საერთო ღირებულებები გაქვს, შენ ქვეყანა საერთო ღირებულებები აქვს.
აქვს. ადა რას გავსიცით ეს აქციელი ჩერჩილს აქვს ძალიან კარგად ნათქვამი დამშოშმინებლებზე რა დამშოშმინებლების ხალხიაო ყველაფერს რო ნიანგს აჭმევენ იმას რა ქვია ალიგატორს იმ იმედით რომ თვითონ ბოლოს შეჭამენ და ამას გავს ეს ყველაფერი რა ანუ ღირებულებები არ არის ის რომ ეს ალიგატორს უნდა აჭამო რა ხანს შეიძლება დარჩეს ამ პოსტზე როგორ შეიძლება მან გააგრძელოს აი როგორ შეიძლება მან გააგრძელოს ფუნქციონირება ხო მედიას აქ ძალიან როგორც არ უნდა უნდოდეს ვინმეს რომ ეს მედია მენეჯერების გადაწყვეტილება ჩატვალოს ეს არ არის მედია მენეჯერების გადაწყვეტილება ჟურნალისტები უბრალოდ იშლებიან ჭკუიდან ამ კაც რო ხედავენ ნებისმიერი ჟურნალისტი პრაქტიკულად ყველა არის ხო და სხვა კითხვა არ აქვს როდის გადადიან მართლაბუნებაა ცემინა იმიტომ არ ხდება ჟურნალისტები რომ ამ კითხვას უსვამენ რომ მე დავავალე ან გვარამიამ დაავალა ან გრიგოლიამ და ასე არ ხდება ვიცი რომ ვერ დავავალე ხო ვერ დააშოშმინებ ვერ ჩენ და ვერც მე და ვერამი ვერ დააწყნარებს ამ ჟურნალ გადარეულები არიან აი ამ რეჟიმით ყველაფერს რო თავი გავანებ პლუს გარე ფაქტორები როდემდე შეიძლება დარჩეს ეს კაცი თანამდებობაზე შენ ეს ყველაფერი არის გამო ეს ყველაფერი რაც ხდება მის თავს ახლა თუ ჟურნალისტები თუ სხვაები თუ აქტივისტები ხო ეს ყველაფერი არის გამოვლენა იმ თავარი ავადმყოფობის იმ თავარი ნეულების რაც მას ჭირს 2000 იმით არჩევნებიდან მოყოლებული ლამის ლეგიტიმაცია არ აქვს ამიტომ ხდება ეს ყველაფერი ამიტომ ვერ მართავს ამიტომ ქცემე ჟურნალისტები ქუჩაში იმათ ღარიბაშვილისთვის ეს კარგი არ იყო პოლიტიკურად გასაგებია რომ მას ეკლესიის განაცხენება არ უნდოდა და კარტბლანში მისცა იმიტომ რომ მაგაზიან პირებს დაყრდნობა შემდეგ არჩევნებში რომ თუნდაც გახარიას ანუ სურო გახარიამ ბიზნეს უზრუნველყოს რომ ადამიანებს მოუგოდა ასე შემდეგ თვითონ ღარიბაშვილს ხო თავისი ომი აქვს აგები ხო გახარიასთან ძალკე და აქედან გამომდინარე ისე გახარიასთან იქ შიგნითაც მთელი ამბები აქვთ ხო მაგრამ ეს რაც ვიცით ნახდათ ვიცით ხო რაც გარეთ არის იმაზე ვსაუბრობ ამ შემთხვევაში და აქედან გამომდინარე გასაგებია რომ ის ეკლესიას ამ შემთხვევაში და რუსებს უარს ვერ ეტყოდა იმიტომ რომ რუსებზე იქნება დამოკიდებული კე კონკრეტულად ეგ ანუ ირმაინაშვილის ნიშა აიღო ყოველას ნიშა ანუ იქით წავიდა ვასაძის ნიშაში წავიდა ხო ნახეთ ეხლა ეს რაღაცა შედარებით დავარცხნილი ხოცები გახარიას თუ შეხედავენ ხო ის ხოცები ვისაც ოპოზიცია ვერ წაიყვანს ოპოზიცია რამდენს წაიყვანს კიდე ეგ იმაზეა დამოკიდებული ოპოზიცია რაფორმაში იქნება ხო? ეს საკითხია. იმიტომ რომ ოპოზიცია თვითონ ჩაიკარგა მთელ ამ ამბავში, არ უცადარიან. სადღაც არიან. ეს ძალიან მოსალოდნელი იყო, როდესაც 19 აი ორბელიანების იმას პანაშვიც რო უყურებდი, რომელიც ზეიმათ იყო გასახებული, ანუ ამას ყველაფერს რო აი ეს მოხდებოდა, ამას ვხედავდი მე მაშინ და ხე მეთქი რასაკეთებ. თამარა ბოლოს მინდა ისო დასავლეთის ფაქტორზე ვილაპარაკოთ, ნუ ევროკავშირი, ევროპა გასაგებია, თუმცა ამერიკას მოუწევს საბოლოო სიტყვის თქმა, ხო? საბოლოო ყოველთვის სწორად მოიქცევენ ყველა ალტერნატივის რომ შეიძლება განვითარდეს, იმიტომ რომ ძალიან ცხადად დაინახა ეს მათ ვისთან და რასთან აქვთ საქმე, ხო? ყველაფერი ყველანაირი წითელი ხაზის გადამლახავ ხელისუფლებასთან, რომელმაც შეთანხმებას დაარღვია, ქუჩაში ხალხიც აცემინა და მე მგონი არავის ეჭვი არ აქვს, ვინ დგას ამ ყველაფრის უკან და ვინ ფარველობს მინიმუმ არ იჭერენ, ხო? 25 ადამიანია თუ მაქსიმუმ 27 ზუსტად არ მახსოვს, დაკავებული 53 ადამიანის მე მგონია რომ ამერიკელები იყვნენ ამის სანქციები, ანუ ესეთ რამე არ ხდება. სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერი სიტყვებს უბრალოდ ტყვილა არ იძახის. როდესაც მას სანქციებზე კითხვა დაუსვეს, აი არ ვიცი დემდევდარიანი იყო ხო ჟურნალისტი მე მგონი. მან იცოდა რა უნდა ეპასუხა ამაზე, მას უნდა. კი, ამ ჟურნალისტმა თქვა რომ მას ორჯერ დაურეკეს სახელმწიფო დეპარტამენტიდან და ხომ მოდიხართ პრესკონფერენციაზე, ანუ იქ დაგეგმილი იყო. დაგეგმილი იყო განცხადება საქართველოს შესახებ. ლექსელას ქარავა ექსპრემტად როგორ უნდა მოედანეს ახალი გვარი თქვა, ყველაფერი თქვა, ანუ უნდა და ამაზე განცხადება. და ლინკენის განცხადება ტვიტერზე რომ მას პირველად ახსენა უკვე საქართველოს. რა, ანუ ყველა შემთხვევაში, ანუ SSN ნამდვილად არ ჩაივლის, მაგრამ იმისთვის, რომ ჩვენ საერთოდ დასავლეთის მხარდაჭერა მოვიპოვოთ იმისთვის რომ დასავლეთმა ეს ქვეყანა არ ჩამოაქვეითოს რაღაცა იმ ქვეყნების რიცხვში სადაც ჩვენ აიათოლებს უნდა შე პატივი იმისთვის რომ უბრალოდ რაღაც პარტნიორობა შეინარჩუნო რაღაც ურთიერთობის შესაძლებლობა გქონდეს ოფიციალურ პირებთან და რაღაც ტიპის ურთიერთობა შეინარჩუნო ეს უნდა დავძლიოთ ჩვენ აი ეს ჩვენ მიმართ მარტო აქ საქართველოსში ქართულ ხალხს არა აქ მარტო პოლიტიკური კლასის მიმართ ნიჰილიზმი დასავლეთში პოლიტიკური კლასის ნიჰილიზმია ჩვენ მიმართ და ჩვენი პოლიტიკური კლასის მიმართ დავღალეთ. აი ამ რაღაცა იმით და ამიტომ ძალიან ყველას აქვს დაღლილობა საქართველოსი ეს ძალიან ცხადია ყველგან. აი ამ დაღლილობის შედეგი საქართველოსი დასავლეთის
ხრიდან რა შეიძლება იყოს აი ამაზე ჩვენ უნდა გავაკეთოთ დანარჩენი აქ უნდა გაჩდეს ახალ ენერგია აქ უნდა გაჩდეს ჩვენ დღეს არავის არ გისმენია მე მოგვიანებით ჩაუჯექი და ვუსმინე 5 ივლისს სანამ ეს დარბევები დაიწყებოდა იქ აქცია რო იყო რეებს ლაპარაკობდა ეს ხალხი იქ პირდაპირ იყო ლაპარაკი რომ ჩვენ არ გვინდა ჩვენ დანაშაული ერთი და ჩვენ არ გვინდა დასავლეთი და სხვა შორის ღარიბაშვილს ეუბნებოდა რომ მობძანდი ჩვენო პრემიერო აქო რა დაგველაპარაკეო იმიტომ რომ ნუ რაღაცეებიო მათი პრემიერია რაღაცეები უნდა დაგვიჯერო შენ ჩვენო რა და მე დიდი ეჭვი მაქვს რომ იქრო процесс убедуреба არ მომختارიყო შეიძლება საღამოს ღარიბაშვილი იქ მისულიყო კიდევაც იმიტომ რომ აი არ ვიცი ახლა სიზავდა რაც ქნა ისიც აკმარისი იმ დღეს რაღაცა ტრიუმფისთვის ემზადებოდა უბრალოდ გაუვიდა ხელიდან ეს სიტუაცია იმიტომ რომ არ მივიდა იქ 30 და 50000 კაცი როგორც ელოდნენ და რო ელოდნენ ეს ვიცით ჩვენ ხო მივიდა რაღაც 2-3000 ველური რომლებმაც ისე დალეწეს ყველაფერი რომ საერთოდ ვიღას რა ახსოვდა ანუ ის რაღაცა იყო უბრალოდ რაღაც მე გონბახში რასაც უყურე ექსენა მე არ დამავიწყება საერთოდ მე ვფიქრობდი რომ აი რა ვიცი აი პაჭანიკები რომ შემოესიონ მე მას რა ქვია თბილისს ან რაღაცა ანუ წინასავს სკვითები დაახლოებით აი ექსენ ექნებოდა რას აკეთებდნენ იმასაც კი ვერ ხვდებოდი რა მოძრაობებს აკეთებდნენ როგორ მეტყველებდნენ ვინ რა იყო ის ხალხი რა იყო ვერ გავიგე საერთოდ ხო მოკლედ ვერ გათვალეს ზუსტად და გამოვიდა ისაც გამოვიდა ის უბედურება თუმცა დღემდე ენა არ უბრუნდება ღარიბაშვილს რომ აი რაღაცნაირად ხალხს აწყენინოს მისი ბალიშია არ უბრუნდება მისი უსაფრთხოების ბალიშია ეგ ამაზე დანჯდა ვასაძის კორკოტას შავრაზმული ყველაზე შავრაზმული ძალები საპატრიარქოს მანდარი რა კითხავს ანუ ეს ადამიანები სანამ აი ამას დაიწყებდნენ რაც ახა კათში ჩანს ლეწვას თუ ამის მერე იყო ჯერ კარვები აიღეს იქ დაлагდნენ და მერე იყო თემას საუბრები იმის შესახებ რომ ნუ არ გვინდა დასავლეთი. საბედნიეროდ ეს იყოს 2-3000 ველური მოდი ასე ვთქვათ და აქ არ იყოს საქართველოს მოსახლეობა წარმოდგენილი, მაგრამ საქართველოს ხელისუფლება ცდილობს რომ ეს გაასაღოს უმრავლესობის აზრად აშკარად დასავლეთთან ურთიერთობაში და მათეუბნება რომ ნუ აი ამ ხალხისთვის მეც კი კარგი ვარ, ანუ ვინაიდან ის ცუდად გამოიყურებოდა საქართველოს მოსახლეობის ფონზე, ახლა ცდილობს რომ დააკნინოს საქართველოს მოსახლეობა რომ დასავლეთის თვალში გამოსახლოვანი რომ ჩვენ გამოვჩნდეთ ის ვინც მაგის საპირისპირო ვართ, ის კი არა ვინც ამბობს რომ LGBT და ორკები ერთი მოკლედ მართლაც დაიღალოს დასავლეთი ჩვენით და დაგონებოს თავი აბსოლუტურად თუ ჩვენი პოლიტიკური კლასი გააგრძელებს აი ამ საარჩევნო ბუღალტერიით იმის ლაპარაკს რომ იცი რა არის იქ რაღაცა უნცირესობის უფლებებით უნცირესობებით და ორკებით უმცირესობებით და ორკებით რაღაცა ჩემ წინააღმდეგ თუ რაღაცა პროვოკაცია და ასე შემდეგ მოძალა მიხელ სააკაშვილის ხომდა ეგ არის პოზიციები თელ ამ პროცესში ეგ არის იმიტომ რომ გონია რომ ქოცების არის მომგები ქოცების რიტორიკა მომგების ბილეთი გონია რომ იმის მოედანზე და ბიძინა რომ გახდება მოუგებს მერე ბიძინა პარტიები შინიათ რომ რაღაცნაირად LGBT თემის დამცველები არ გამოჩნდნენ ხო უმცირესობა ხომ ანგარიშე საქმეო LGBT თემის დამცველები კი არ არის ვისაც თავისუფლებას ართმევენ იმ თავისუფლების დამცველები არის და რატო ეშინიათ ამის როცა 2003 წელი აქვს წინ როდესაც ავანგარდში ეგ ხალხი ხა ზურაჟვანიაც დემონიზებული იყო მიხეილ სანკაშვილიც დემონიზებული იყო ეგრე ამ კუთხიდან ხო ტრადიციებს გვართმევდა თავისუფლების ინსტიტუტი ხო საერთოდ და წარმატებას ხო მიაღწია ამ ხალხმა და ჩვენივე ხალხს პატივს რატო არ ვცემთ ანუ რატო ვერ ვიგებთ იმას რომ ჩვენი ხალხი შეიძლება სრულად არეთანხმებოდეს ვიღაცის ცხოვრების წესს მაგრამ სასტიკად წინ ამდეგ იყოს მათზე ძალადობის აი რატო არ უშვებენ ამას რომ ჩვენ კარგი ხალხი ვართ, რომელსაც ძალადობა არ მოგწონს. ანუ რატო არ უშვებენ ამას პოლიტიკოსები და რატო თვლიან ეს და იმისთვის რომ ფასეულობების ომი კარგად გამოჩდეს და იცოდნენ დასავლეთში რას უჭერენ მხარს, ძალიან ცხადები უნდა ვიყოთ ამაში. ჩვენ ძალიან ცხადები უნდა ვიყოთ, მიმზიდველები უნდა ვიყოთ, ანუ იმ ღირებულებებს უნდა ვასხივებდეთ. რა ღირებულებებითაც გვინდა იმ სამყაროში თავის დამკვიდრება. ანუ რამდენად შესაძლებელია ეს საერთოდ ნახოთ პოლიტიკური კლასი ჯერჯერობით ამ გამოწვევებს რამდენად აი ამ დროის კონკრეტულ მომენტში შექმნილ გამოწვევას როგორ პასუხობს და რამდენად ადეკვატურია არ ვიცი იცი რა არის არა ცოცხლია ცოცხლობდა ხო ზანიოლია იდეის გარშემო მთელი პოლიტიკური კლასის გაერთიანება არ მოუკლავს არავის ხო ამდენი აქტივისტური ორგანიზაცია იყო ესენი სულაც ცოცხლებდნენ ამ თავისუფლების იდეას ხო არსებობდნენ პოლიტიკური პარტიებიც რომლებიც არ და იოლია ამის გარშემო უცებ გაერთიანება თუ პოლიტიკური პარტიები აზერზე მოვლენ და მიხვდებიან რომ ფასეულობების ბრძოლაში ვართ და არ ღირს აქ უკან დახევა იმ იდეისგან რასაც თავისუფლება ქვია და დაან მარტივია თავისუფლების იდეა რომ გაიგო ხო ანუ ვისაც ართმევენ იმის თავისუფლება და საც
ვიცავი. მე და შენ არ გვართ ახალ ხოლოდ თავისუფლებაზე აღარ ვლაპარაკობთ, უკვე ჩვენ საუბრობთ უსაფრთხოებაზე, არა მხოლოდ ჟურნალისტებს, არამედ ნებისმიერი ადამიანის, იმიტომ რომ ეს უკვე გადავიდა ტოტალურ ძალადობაში. ტოტალურ ძალადობაში უკვე აღარ არის საკითხი. ერთი თემის შეიზღუდა, მაგ შემთხვევაში შენზე მიზალა. ერთი თემის უფლებებზე აღარ არის აქ უკვე საუბარი. ნებისმიერი ჩვენგანის თავი. ნინო, რასაც იძახის ეს კალაძე ფსიქოლოგიურ ძალადობაზე, სიტყვა აკრძალოთო მაგას იძახის, ანუ მისთვის სიტყვა ძალადობა. სიტყვა რო ძალადობას ნიშნავს იმას დემოკრატიასთან რა საერთო უნდა ქონდეს იმ ძალას და უნდა დაერქვას ამასაც სახელი ანტიდემოკრატიულ ძალას ვებრძვით, ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ დემოკრატიულები თუ გვინდა რომ ამ ძალაში მოვიდეთ. მადლობა თამარ ჩერგოლაშვილი იყო ჩვენი მარი რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით ახალ სტუმრებთან ერთად და ვისაუბროთ პოლიტიკურ თემებზე გაცემის ბოლოს კი COVID პანდემია და COVID კრიზისი პრაქტიკულად.